ტყიბულის მუნიციპალიტეტის თეატრში მოეწყო მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლისა და სტუდიის ახსაზრდელთა საგაზაფხულო სადღესასწაულო კონცერტი. სათაურით ვარდის ფურცლობის ნიშანი არის და დრო ახალი პაემანისა. ღონისძიება გაზაფხულს, სიყვარულს და სილამაზეს ეძღვნებოდა. შესრულებული სიმღერებიც თემატური იყო, რომლებითაც მსმენელს ვაჟთა ვოკალური ანსამბლი იმედი შესაბამის განწყობას უქმნიდა. ცეკვისა და სიმღერის ზეიმში მონაწილეობას იღებდნენ ქორეოგრაფიული სტუდიის მოცეკვავეები, დირექტორი თამაზ დვალი და მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის ვოკალური ჯგუფები, დირექტორი ემზარ გაბუნია. კონცერტის საცეკვაო ნომრით ანსამბლმა სიჭაბუკემ გახსნა. თეატრის სცენაზე შედგა ნორჩ ვოკალისტთა მოსამზადებელი ჯგუფისა და ანსამბლის ბიჭების დებიუტი. მაყურებელში განსაკუთრებული ემოციები ცეკვა ნარნარმა გამოიწვია, რომელსაც ღონისძიების მონაწილეთა მშობლები, სტუდიის კურსდამთავრებულები ასრულებდნენ. ვარდობის, სიყვარულისთვის ზეიმი ტანგოს შესრულებით მოცეკვავეებმა ომარ ქორჩილავამ და მარიამ კეკელიამ დაამშვენეს. საგაზაფხულო ღონისძიების კულმინაცია ცეკვა აფხაზური გახდათ. კონცერტის პროგრამა მიჰყავდა მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის სასწავლო ნაწილის გამგეს, მადონა ესებუას. ზეიმს ესწრებოდნენ ტყიბულის მუნიციპალიტეტის ადგილობრივი თვითმმართველობის ხელმძღვანელი პირები, სხვა თანამშრომლები და მოწვეული სტუმრები. ისეთი ცხოვრება მოვიდა, ძალიან დასაქმებული ვარ, ყველა მუშაობ, ყველა ვშრობობ, მაგრამ აი აქ ძალიან განვიტვირთვე რა. და ისეთი ლამაზები იყვნენ, ისეთი მასიური სცენები წარმოაჩინეს, რომ გაოცებული ვარ რა, აქტოვანებული ვარ და დიდი მადლობა ყველას, ყველა ტყიბულეს და ყველა ქართველს, დიდი მადლობა. დღეს ჩატარდა ტყიბულის მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლისა და ქორეოგრაფიული სტუდიის ერთობლივი კონცერტი. ეს მიღებული ტრადიცია არის საერთოდ ჩვენთან უძღვნით გაზაფხულის მოსვლას, სიყვარულს, ბავშვებს. მონაწილეობდნენ სასახლის ახსაზრდელები და ქორეოგრაფიული სტუდიის ახსაზრდელები. ეს გახლავთ ერთგვარი შემაჯამებელი საღამო, შემაჯამებელი ღონისძიება თუ მთელი სასწავლო წლის განმავლობაში რა გაკეთდა და ალბათ ნახეთ კიდევაც ძალიან ბევრი სიახლე იყო, ძალიან ბევრი ინოვაცია იყო ახალი ნომრები. და ალბათ მაყურებელიც მაყოფილი დარჩა, ბავშვებიც და მშობლებიც და რა ვიცი. შესანიშნავი კონცერტი გაიმართა ამაღლების დღესასწაულთან დაკავშირებით. რაღაცა სიმბოლური იყო მაინც განწყობაც. აქტოვანება გამოიწვია ცეკვა აფხაზურმა. ზოგადად ტყიბულის მუნიციპალიტეტში ქორეოგრაფიული ანსამბლები კარგად მოღვაწეობენ და მათი ახსარდელები საყოველთაო ცნობილი არიან. კიდევ ერთხელ მინდა მივულოცო მათ ეს დღესასწაული. უსურვო წარმატებები, წინსვლა, ბედნიერება კარიერაში, სწავლაში და ზოგადად ცხოვრებაში. ძალიან მომეწონა დღევანდელი კონცერტი, ჩემი ბევრი მეგობარი იყო აქ. მართლა ძალიან მაგარი იყო. ძალიან ყვაყოფილი ვარ რა, სიტყვებიც აღარ ვყოფნის, არ ვიცი რა ვთქვა და რა ვიცი, მე პირადად ძალიან მომეწონა ჩემი გამოსვლა. მასწავლებლებსაც მინდა მადლობა უთხრა, რომ ამდენი წლის განმავლობაში გვასწავლეს. ძალიან მომეწონა დღევანდელი ღონისძიება. მე პირადად შევასრულე ცეკვა 31 ბიჭთან ერთად ბაღდადური. მე მინდა მადლობა გადავუხადო ჩემს მასწავლებელს თიას ირბილაძეს, ხვიჩა კაკუშაძეს და თამაზი დვალს. მათ ძალიან დიდი წვლილი მოუძღვით ამ საქმეში და მე მხოლოდ პატარა წვლილი მიმიძღვის. არაჩვეულებრივი ღონისძიება იყო, დამხვდა ძალიან ბევრი ახალი და საკმაოდ მაღალი ხარისხის ნომერი, ძალიან მაყოფილი ვარ, რა ვიცი, ბედნიერი ვარ. ცოტა გულწრფელად მაქვს გამომდინარე იქიდან რომ აღარ ვიყავი იმ ნომრებში, რომლებშიც ცეკვავდი, მაგრამ მიხარია რომ დღეს ჩემი ანსამბლი მაინც აგრძელებს მოღვაწეობას და სიამოვნებით ასეთ სიტუაციებში, ეს ღონისძიებაზე სიამოვნებით ვიღებ ისევ და ისევ მონაწილეობას.